დღეს ვიმყოფებით სოფელ ოძისში, სკოლის გახსნის ცერემონიაზე. თავიდან ცოტა სკეპტიკურად უყურებდნენ ადამიანები, თუმცა რომ დავიწყეთ აქ რაღაცების გაკეთება და როგორც ეს პატარა შედეგი დაინახეს, ანუ აქ ფაქტობრივად არაფერი არ იყო, რაღაცა მიწისგროვები იყო და შემდგომ უკვე გადასწორდა ეს ადგილი და რაღაცა გამოჩნდა, რომ რაღაც გაკეთება შეიძლებოდა აქ. მერე უკვე აქტიურად ჩაერთო ყველა პროცესში. ფიზიკური დახმარების გარდა ასევე რამოდენიმე ადამიანმა გაგუწია ფინანსური დახმარება, ვინც სოფლიდან არის და დასაქმებულია რაღაცა შედარებით ნორმალურ სამსახურში აქ. მაგალითად, შემოღობის ხარჯები გაინაწილა ჩვენი სოფლის ერთ-ერთმა მაცხოვრებელმა. უკვე წამოვიდა იდეები, რომ გამწონებას როგორ გააკეთებენ, როგორ ტრენაჟერებს როგორ დაამონტაჟებენ საკუთარი ძალებით და ვიმედოვნებ, რომ ამ სივრცესაც ძალიან მოუფრთხილდებიან და იქნება ნამდვილად ისეთი სივრცესაც შეიკრიბებენ არა მარტო პატარები, არამედ დიდებიც და იქნება ესეთი სოფლის კომუნიკაციის, ერთმანეთის აზრების გაზიარების და გართობის ადგილი. ჩვენამდე ეს იდეა მოვიდა ნინო თიგიშვილის დახმარებით. შეგვატყობინა, რომ ვიშეგრადის მენტორთა აკადემია აფინანსებს ომით დაზარალებულ ბავშვებს, რადგან შეიქმნა სახალგაზრდებისთვის თუნდაც პარკი, სადაც სახალგაზრდები შეძლებენ გართობას. რა თქმა უნდა, ჩვენ მოგვეწონა ეს იდეა, რადგან როდესაც ეხება ჩვენ სოფელ საქმე, რითაც შეგვიძლია დავეხმარებით, დიდად მოხარული ვარ, როდესაც ვხედავ მხიარულ ახალგაზრდებს. მიხარია, როდესაც სოფლის მოსახლეობას თუნდაც მოხუცებს შეუძლიათ პარკში დასვენება. დღევანდელი დღე ძალიან კარგი არის ოძისის მოსახლეობისათვის, რადგან გაიხსნა ეს სკვერი, რომელიც არ ქონდა, მოკლებული იყო აქაური ახალგაზრდობა, არ ქონდა თავშეყრის ადგილი, სად დაესვენათ, სად გასულიყვნენ. ბავშვებს გაიხარებს, შობლებს გაიხარებენ და თუ არაფერი ახლა შობელი წეგან გამოიყვანეს და ბაბუსთან ერთად გამოვიდა შვილიშვილი და გაიხარა და წავიდა. სიხარულია ეგ. სასიამოვნოა ყველაფერი და რა ვიცი.